ლარს აღწევს. მოვიდა უკვე მე-6 ახლა დამირეკეს და აგერადიან 5000 ლარიანია ხო? ის მითხარით თქვენ ნახეთ რომ ეს გონი? ჩვენ ნახეთ თქვენ თვითონ თქვენ ახართ ვინც ავსებთ ამას? შესაბამისმა თანამშრომელმა არა მე ამას ხეს არ მოგიწევთ მე ავიღებ ოფს მე უკვე გამოსწევ მითხარით თქვენ ნახეთ რომ მე დავარღვიე? პირადად მე არ აბა ვინ ნახა? შესაბამის თანამშრომელი. და ვინ ნახა? არსებობს. აი ვინ არის ადამიანი იმის გვარიც მინდა ხო და ვინ არის ვინც ხოწერია აქ? თუნდაც შეგიძლიათ ჩაიგოთ ნახოთ პატივცემულო არ არის პრობლემა. მე მაინტერესებს მაინც ესე იგი თქვენ ეს არ გინახოთ მაგრამ თქვენ მოგატანიეს ეს რა? მოგატანიეს არა. შემოგიდგენს სახელმწიფო მოდი წერია ოფში. ოფის შემოდა ვინ არის რატო სადარი ვინ დაქტორები ვინ ბატონო წერეთელი ზავა აჰა ვინ არის თანამდებობა ყოველთვის შემინახა შეიძლება რუსთავაზე ვერსად კიდე მომოვიდა ისე მოგზაურობ პროცესში ახლა ალექსი პეტრიაშვილი ახლა ხაზზე აქციიდან ისევ და მასაც პოლიტიკოსი და მასაც არანაკლები ჯარიმა აქვს მიღებული როგორც უკვე ჩვენ ვითვლით მოინ დღესაც მიიღეთ ხო ბუკა ჯარიმა სამშვიდობისა რამდენი გაქვთ ვალი რამდენი გაქვთ რეჟიმის ვალი ამ ეტაპისთვის ერთით ჩამორჩევი ბატონო ხუთი უკვე ხუთი ავედი მე ხუთი ავედი მეც ყველა 5000-იანი ეს კი ეს 5000-იანები კი ერთი წინა წლის იყო სასამართლო დაკავების შემდეგ და საერთო ჯამში კი 6-ია მაგრამ წელს 5 მაქვს 5000-იანი ო მაშინ არ ყოფილა ჩამორჩენა ფაქტობრივად ბატონ პაატას რაოდენობის ჯარიმების ფლობელი ყოფილიყავთ რეკორდსმენი ერთ-ერთი მაინტერესებს რომელიმე მათგანი თუ გადაიხადეთ ან თუ აპირებთ გადახდას მე ერთი სასამართლოს დადგენილებით იყო რომელიც გავასაჩივრე დღეს მაგრამ ვადა იწურებოდა სასამართლოს დადგენილების დანარჩენი ყველა პოლიციის მიერ გამოწერილი ქვითრებია და ყველა გავასაჩივრე ეს ერთი არ მოსულა ჯერ და ამასაც ცხადია გავასაჩივრებ ორზე აქედან მოვიდა უკვე პასუხი რომ ერთიდან 3 თვემდე გაიზარდა არ ვიცი მასალების მოგროვების ვადა თუ რაღაცა დაგვარი დანარჩენ ერთზე კიდევ ველოდები და ერთი აი როგორც გითხარით დღეს მოვიდა და ჯერ არც ჩამიბარებია ეს ჯარიმის ქვითარი რომელსაც აუცილებლად გავასაჩივრებ ჩემი სასამართლოს დადგენილების საჩივარს აუცილებლად ბოლომდე მივყვები ისევე როგორც ყველას ეს იქნება რეალურად ბრძოლა სტრასბურგამდეც და ამიტომაც ვიბრძოლებთ რომ ჩვენი სიმართლე დავამტკიცოთ იქ სადაც სასამართლო რეალურად თავის ფუნქციას ასრულებს და არის სამართლიანი ეს არის ხანგრძლივი ბრძოლა რა თქმა უნდა მაგრამ არ ვაპირებ ამ შეჩერებას ცხადია ამ ჯარიმებით ისედაც არ ვაპირებ შეჩერებას და გავაგრძელებ აქციებზეც ყოფნას, ბრძოლასაც, აზრის და პოზიციის გამოხატვასაც, დაკავებულების მხარდაჭერასაც და ახალი არჩევნების მოთხოვნასაც ბუნებრივია ამ რეჟიმის პირობებში გაჩერება ყოვლად დაუშვებელი და წარმოუდგენელია, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენი ქვეყნის მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს და ჩვენ უბრალოდ სხვა ალტერნატივა არ აქვს. მე ჯერ არ შემხვედრია მოქალაქე, რომელიც დააჯარიმეს აი ამ ხელა ჯარიმით და მან თქვა რომ მე ამის შემდეგ ცოტა გავფრთხილდები, ცოტა მეტად რაღაცნაირად სიფრთხილით მოვეკიდები. ეს იქნება აქციაში მონაწილეობა თუ გზის გადაკეტილ ნაწილზე მოძრაობა. თუმცა ამ მოქალაქეებს დიდწილად ჰქონდათ იმედი ფონდების, რომლებიც მათ ზურგს უმაგრებდნენ. ახლა ჩვენ ხედავთ, რომ ფონდები დაყადაღებულია. ის კი არა არის მოლოდინი, რომ ამ ფონდების ხელმძღვანელებზე შესაძლოა რაღაცნაირად
მოხდეს სისხლის სამართლის საქმის აღძვრაც, ვინაიდან კონტექსტი აგენტურული ქსელის ნაწილი, როგორც ჩანს, ასე უნდათ რაღაცნაირად მიაწებონ პროცესს ეს საქმე. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ეს რამდენად გახდება შემაფერხებელი მათთვის, ვინც ფონდების იმედად იყო? არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იმის დაშვება, რომ რეჟიმმა რეალურად მიაღწიოს ამ უპირატესობას მიუხედავად იმისა, თუ რა გვემუქრება ჩვენ ყველას, მე პირადად რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი ვარ და ფარას კანონი შემოვა, რომელიც სისხლის სამართლის დანაშაულსაც ითვალისწინებს და 5 წლამდე პატიმრობასაც, მაგრამ არც ამათ კანონებში და დრაკონული კანონების დამორჩილებას და რაიმე დარეგისტრირებას ვაპირებთ, არც მათი ამ ესე ვთქვათ ულტიმატუმების მიღებას გავაგრძელებთ ჩვეულებრივად ბრძოლას და ეს ბრძოლა ასე უნდა გაგრძელდეს. მოქალაქეებს აქვთ მტკიცე ნება ამისთვის და ნინო მე გულწრფელად გეტყვით, არავითარი მორალური ან არავითარი სხვა ტიპის უფლება ხელის ჩამოშვების არ გვაქვს, როდესაც და საერთოდ რაზეა საუბარი, რა ჩემ ჯარიმებზეა საუბარი, როცა 50 ჩვენი ღირსეული თავდადებული მოქალაქე არის ამ რეჟიმის ტყვე, ჩემი შვილის ტოლა, ბიჭები, არაჩვეულებრივი ადამიანები არიან სრულიად უდანაშაულოდ არიან დაპატიმრებული. ჩვენ ხედავთ, რომ მზია ამაღლობელთან დაკავშირებითაც როგორ იქცევიან, ჩვენ ხედავთ როგორ ეპყრობიან იგივე გიორგი ჩიკვაიძეს, არაფერს ვიტყვი უკვე გიორგი ოკმელაშვილზე, ანდრო ჭიჭინაძეზე, სხვებზე, რა უკან დახევაზე არის რეალურად საუბარი, როდესაც ეს ხალხი არის ამ რეჟიმის ტყვე. არც ერთი წამით, არც ერთი ნაბიჯით უკან, არც ერთი წამით უკან ჩვენ ამ ბრძოლას გავაგრძელებთ აუცილებლად. აქ მიჩნდება კითხვა, თქვენ ახლა გადაკეტილ რუსთაველზეც გახართ ხომ და აქ ჩნდება კითხვა, როდემდე მოითმენს რეჟიმი აი ამ აქტს რუსთაველის უკვე ტრადიციულ გადაკეტვას. ვხედავთ იმასაც, რომ კონკრეტული ავტორიტარიზმისკენ მიმართული რეჟიმები ვერ უძლებენ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში ასეთ რამეებს. მაგალითად, სერბეთის ლიდერმა გამოაცხადა ფაქტობრივად ახალი არჩევნების დანიშნის პერსპექტივა, მან აღიარა, რომ უნდა მოусმინოს ხალხს. აი რა აკლია ახლა მადმყოფ ხალხს საიმისოთ, რომ აიძულოს რეჟიმი მსგავსი გადაწყვეტილება მიიღოს. მე გეტყვით ნინო, პირდაპირ აკლია ამ ყველაფერს ერთიანობა, თანამოაზრეობა, ბრძოლაში ერთად დგომა. იქ სერბეთში წინა პლანზე ძალიან აქტიურად არიან სტუდენტები, სტუდენტური მოძრაობა არის მასიური და არის ამ პროცესის სათავეში. სტუდენტები ჩვენთანაც დგანან, ეხლაც უკვე მე რამდენი ღამეა უკვე ათენებენ. იმედი მაქვს, რომ მათი თანატოლებიც და სხვა სტუდენტებიც შეუერთდებიან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკურ პარტიებსა და საზოგადოებას შორის იყოს სრული თანხვედრა, координация და ერთობლივი ქმედებების განხორციელება, რომელიც კიდევ უფრო მეტად შეაშინებს და შეაფუძხუნებს ივანიშვილის რეჟიმს. აქ უნდა იყოს მთავარი, ესე ვთქვათ, წინააღმდეგობის კერა ყველაზე მეტად ძლიერი და გაღვივებული იმისათვის, რომ შემდეგ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდანაც შესაბამისი რეაქცია იყოს მზარდი. აკლია პროცესს საზოგადოებრივი ისეთივე მუხტიანი და მრავალრიცხოვანი აქტიურობა, როგორიც ეს იყო სამი თვის წინ და არის ხოლმე კონკრეტულ დღეებში, ძალიან რთულია ამის შენარჩუნება და აკლია ასევე პოლიტიკური პარტიების პოზიციონირება სწორი. ჩვენ სხვათა შორის დღეს მაგალითად ერთ
ერთ-ერთი პოლიტიკური ტყვეს ძმამ გითხრა, რომ როდესაც შეხვდნენ ისინი ოჯახები პარტიებს, გარკვეული პარტიების მხრიდან გამოიკვეთა ასეთი ტენდენცია, რომ რაღაცა თითქოს და თვითმმართველობის არჩევნების კონტექსტში ისინი ასე სიტყვა გამოიყენა, მან ვაჭრობას აპირებენ ამ ტყვეებით და ჩვენ ამას არ დავუშვებთ. ანუ აქ რაღაცა კიდევ სხვა ტენდენციები მოდის, როგორც ჩანს და პოლიტიკური პარტიების მიმართ შესაძლოა სხვათა შორის მათ მყოფ საზოგადოებასაც უფრო გაუძლიერდეს პრეტენზიები. ვინაიდან მათ სულ სხვა დაკვეთა აქვთ ახლა პოლიტიკურ პარტიებთან, ხომ რაღაც ასეთი სიტუაცია. როგორ ფიქრობთ თქვენ და სხვა შორის აი ამ თემაზე დღეს გვინდოდა პოლიტიკურ პარტიების მოწვევა, რამდენიმე შევთავაზეთ და ცოტა სიჩუმე ამჯობინეს ამ ეტაპისთვის და არ მოვიდნენ ჩვენთან სტუდიაში, რომ მეტი განმარტებები მოგოსმინა მათგან. რას ფიქრობთ თუ კი პოლიტიკური პარტიების ნაწილი ასეთ გზას აირჩევს, რას მიიღებს ის მათ შეკრებილი საზოგადოებისგან? ჩემთვის პირადად როგორც ერთი მოქალაქისთვის კატეგორიულად მიუღებელია არსებულ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ყველა თანხმდებით, რომ ყავს არალეგიტიმური ამ ქვეყანაში ხელისუფლება, კატეგორიულად მიუღებელია, რომ პოლიტიკური ძალები შევიდნენ აი ამ ველზე, რასაც ქვია ადგილობრივი არჩევნები, ეს იქნება ხელის გამართვა ივანიშვილის რეჟიმისთვის, რომელიც არსებულ სიტუაციაში და ვითარებაში ამ პოლიტიკურ ძალებს არ ექნებათ საზოგადოების უდიდესი ნაწილის, ჩემი აზრით, მოგზალებული აზრით, მხარდაჭერა და არ ექნება ის შესაბამისი აქტივობა ეგრეთ წოდებულ ადგილობრივ არჩევნებში. ყველაფერი ეგრეთ წოდებულია, იმიტომ რომ რეალურად არის დე-ფაქტო რეჟიმი, ავტოკრატიული რეჟიმი, რომელიც ყველა ინსტიტუტს აკონტროლებს, მართავს და ჩვენ თუ არ ვაღიარებთ პარლამენტს, არ ვაღიარებთ პრეზიდენტს, არ ვაღიარებთ საერთოდ ამ მართლ რეჟიმს და ვართ მათთან ამ ბრძოლის რეჟიმში და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე საერთოდ ლაპარაკიც არ არის სასამართლოზე მით უმეტეს რომელ არჩევნებზე და რომელ რაღაცა ბრძოლაზე არის საერთოდ საუბარი, როდესაც არჩევნების გზით რაიმე ცვლილებაზე, ეს იქნება კრახი პირდაპირ ვიტყვი იმ ოპოზიციური ძალების, რომელიც მიიღებს ამ არჩევნებში მონაწილეობას ნებისმიერი გამართლებით და არგუმენტით, რომ რაღაცა საერთაშორისო თანამეგობრობის დაკვეთა თუ ხალხმა უნდა უთხრას, ნინო. პირდაპირ უნდა უთხრას ხალხმა ყველაზე დიდ და მასიურ შეკრებაზე, რაც იქნება, რომ არ არის ეს ხალხის და საზოგადოების დაკვეთა, როგორც ხალხმა უთხრა პოლიტიკურ ძალებს პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით თავისი პოზიცია, ისე უნდა უთხრას ხალხმა ამ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობის შესახებ. ეს იქნება სხვათა შორის გამოსავალიც ცალკეული პოლიტიკური ძალებისთვის, რომ არ გადაიჩეხონ კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია და მე ვფიქრობ, რომ საშვილიშვილოდ ისინი თუ მიიღებენ მონაწილეობას. სავარაუდოდ მან მყოფთა სოლიდური ნაწილი ამ მოსაზრებას იზიარებს. მადლობა ალექსი პეტრიაშვილს